კვარაცხელია თუ ლამინ იამალი, ვისთვის ამბობს ხელოვნური ინტელექტის საუკეთესო? 2 ფლანგის გენია. 1 უკვე ვარსკვლავი ევროპის ფეხბურთში. 2 ფენომენი, რომელიც მხოლოდ 17 წლისაა. და მსოფლიო swams კითხვას, ვინ არის უკეთესი? ხელოვნური ინტელექტის აზრით, პასუხი მარტივი არ არის. დავიწყოთ ფაქტებით. ხვიჩა კვარაცხელია 23 წლის ქართველი ვინგერი. სერია-ის ჩემპიონი. ნაპოლის ყოფილი ლიდერი. მარცხენა ფლანგზე ნამდვილი პოეზია. დრიბლინგი, ძალა, ტექნიკა, ყველაფერი მასშია. შეიძლება ერთ ეპიზოდში მოაგებინოს თამაში. მაგრამ ხანდახან ქრება ძლიერი დაცვის ფონზე. ეს არის მისი ერთადერთი სუსტი წერტილი. ლამინ იამალი, მხოლოდ 17 წლის. ბარსელონას მარჯვენა ფლანგის ტალანტი. ის უკვე აკეთებს დიდ ისტორიას ესპანეთის ნაკრებში. მისი გადაწყვეტილებები სწრაფია, მისი პასები ზუსტი. მოძრაობით ჰგავს ახალგაზრდა მესის. ევრო 2024-ზე ის გახდა ყველაზე ახალგაზრდა ასისტენტი. და ეს მხოლოდ დასაწყისია. ხელოვნური ინტელექტის აზრი ასეთია, დღევანდელი მდგომარეობით ხვიჩა კვარაცხელია უკეთესია. მოსინჯულია, სტაბილურია და უკვე ვარსკვლავია. მაგრამ მომავალში ლამინ იამალს უფრო მაღალი ჭერი აქვს. თუ არ დაზიანდა, შეიძლება გახდეს მსოფლიოს საუკეთესო. შედეგი ასეთია, დღეს კვარაცხელია. ხვალ, შესაძლოა იამალი. მაგრამ ორივე ჩვენი დროის ნიჭიერ გმირებს მიეკუთვნებიან.